então Kieran, Ciri, Ali, Paulo, de um tomo, mas aí são os especiais, Marta, para o tom, tudo isso que você sabe, tu fala. Хас unda chafedo otvalebshi. Unda uqrudit khans. Da rodesats is mogendoba, rodesats chatvis, ro damindobso, e soret mashin unda shvlibo. Ai es fraza. Ai es shvlibo, ise saotsrat gals gilodnas, gilodmis danis khrchirats. Soret mashin rodesats gendobian. Ai mashin rom shvlob, shvlibav, rodesats tekstshi. აი სწორედ მაშინ ხარ ალბათ განსაკუთრებით სასიცხარო, განსაკუთრებით აუტანები, განსაკუთრებით არა ადამიანი. კითხულობ ამ ტექსტებს და გეშინია იმისა რომ ხარ ადამიანი. გეშინია რომ მხოლოდ შენ ადამიანს უფლის ყველა ქმნილებას შორის შეგიძლია გასწირო შენივე თანამოძმო. თანაც მაშინ როცა გენდობა. ცხოველებში ეს სულ სხვა მაგალითს. ისინი მხოლოდ საკვებისთვის თუ გასწირავენ თანამოძმოს, ჩვენ კი რაღაც სხვა რამის გამოწირავთ, ჩვენ და სამწუხაროდ და ჩვენ და სამარცხვინოდ. რაც შეეხება მეოთხე პიესის ეპიზოდს, აი ბერძენი მუსიკის მასწავლებლის ეპიზოდს, მე მსოფლიო ლიტერატურაში ძალიან ცოტა წამეკითხავს ამ სიღრმის და სიმაღლის პასაჟზე. პატარა ბიჭუნა მაიკომ აღნიშნა ეს ეპიზოდი, ძალიან საინტერესო, ძალიან გულშემწრელი. პატარა ბიჭუნა 6 წლის ბიჭუნა, რომელიც შეყვარებულია მუსიკაზე, შეყვარებულია თავის მასწავლებელზე. მასწავლებლის გამო სწავლობს მუსიკას, მუსიკის გამო უყვარს მასწავლებელს. და ხდება წარმოუდგენელი რაღაც, ხვალ კონცერტია, ბავშვმა უნდა დაუკრას. და ეს ხვალ აღარ დგება. იყო ესეთი რუსული ფილმი, ხვალ იყო რაღაც ამდაგარი ალბათ. ხვალ იყო გასახლება, გადასახლება. აღარ მოვიდა მუსიკის მასწავლებელი, ის უკვე ყაზახეთის გზას გაუყენეს. მაგრამ მე მასწავლებლის მამაზე მინდა თქვენი ყურადღება შეგვიჭირო. თუნდაც ამ ერთი დეტალის გამო ძალიან დიდი მწერალია ბატონ იზურაბი, ძალიან დიდი რეჟისორია. აი მასწავლებლის მამას იმ თეთრ ქალაქში, რომელიც ჩემი ქალაქიც არის იმავდროულად, იყო ბამბუკის ღობიანი ეზო, ვარდებიანი ეზო. და ცხოვრობდა მოხუცი ბერძენი კაცი, რომელიც თავის შვილზე არანაკლები მუსიკოსი იყო ალბათ, იმის გამო რომ ის ამ ვარდებს ყველას უფასოდ ჩუქნიდა, უსასყიდლოდ. და ეს კაციც მოხვდა ყაზახეთში. რამდენიმე დღეში ის შიმშილით დაიღუპა, იმიტომ რომ ვარდების სურნელს მიჩვეულმა ვერაფრით იხმია გაქონილი გაზინტული ხორციანი ფლავი. ჩემთვის ასეთი დეტალები ძალიან დიდი ლიტერატურა. ციგნის საკითხის შემდეგ ციგნს ახლდა დისკი, ეს ძალიან კარგია. მოისმინე ჩვენი არაჩვეულებრივი მსახიობების შესრულებით, ეს საოცარი პიესები. და აი ციგნის შემდეგ იყო უკვე რადიო ვერსია. არ ვიცი, მე უფრო ვერსაუბრობ ამ შტაბეჭდილებებს. ეს არის ის, რასთანაც უნდა განმარტოვდე, რასთანაც უნდა იყო მარტო, და რაც უნდა იგრძნო ალბათ, იმიტომ რომ სიტყვა ამას ვერ გამოხატავს. ამ შემთხვევაში სიტყვის ერთ ასპექტზეც გამომახვილა ყურადღებას, ისევ ბატონს ურავს თავის ესხები. თანამედროვე რადიოში სიტყვა აღარ მიიჩნევა მნიშვნელოვნად. რა უნდა მიიჩნეოდეს თუ სიტყვა არა? მაგრამ მარტო რადიოში არ არის ეს თელსამყაროში ასეები, რომ სიტყვა სიტყვალობოსი სანარეკლი სამწუხაროდ ქრომის ხამისობას არ სჭირდება, არაფრად სჭირდება. თორმე მხოლოდ 32% ეთმობა სიტყვას, დანარჩენი 68 მუსიკას. მუსიკა მაინც იყოსო. ესეთი რეპლიკაა იქ და ერთ-ერთი პერსონაჟი ჟორჟ პიზე. თვითონ უდიდესი კომპოზიტორი უსმენს ამ ყველაფერს, აი ხროვის მუსიკას და ფიქრობს, ესეც თუ მუსიკაა. ბატონო ზურაბ, უღმესი მადლობა. ალბათ ვერასოდეს გამოხატა მიმადლიერებას, რასაც გქონდა ამ წიგნის გამო. მაიკოს, ნინოს, ყველა გამომცველს ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ მათ სხვადასხვა ასპექტებზე გაამახვილეს ეს ყურადღება და ალბათ ყოველი ჩვენგანი არის უმწეო იმ შტაბეჭდილების გამოსახატად, რაც არის ამ არაჩვეულებრივ ბინდისფერ, მაგრამ მაინც მზის ფერწერაში. ძალიან დიდი მადლობა.